ჩვენი რიგით პირველი სტუმარიმ სურსა წარმოგიდგინოთ ესე ორი თაკო ვიქნებით, ხო? გადაცემის საწყის, ანუ მომღერალი და უამრავი სიმღერის ასევე ავტორი თამარ ალადაშვილი, ასევე თესო გორდელას ერთ-ერთი წევრი, მშვენიერი გოგონა. მოგესალმები თამარ. გამარჯობა თამარ. გამარჯობა. მოდი ცოტა ჩემი ფეხი შენ ახლა ვისაუბროთ ჩვენას, თავარია ეს პრობლემა მოვაგვაროთ გადაცემის საწყისვე. როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ და პრინციპში ფეხბედნიერი იყოს შენი ფეხი ჩემს გადაცემაში, იმიტომ რომ როგორც ეთერს მიღმა აღნიშნეთ, შენ ხარ პირველად, ხო? სუ ღალატობდი და ბეგისტომარი. ესე მიწევდა. ანუ ესე უწევდა, კი ბატონო, ბეგის აქვე ვახსენეთ და მოვიკითხოთ, ჩვენი ბეგუნია და გვითხარი ახლა როგორ ხარ და რა ხდება შენსკენ კარგად? ძალიან კარგად, რა თქმა უნდა, შემოქმედებითად ვიწვი და არ ვჩერდები. და ესე პოზიტიურად მოვედი თქვენთან, განწყობით იმით, რომ სხვასაც გადავდოთ ეს პოზიტივი. ერთ-ერთი შენი ბოლო ნამუშევარი, რომელიც ჩვენს ტალღაზე ჟღერს, ეს არის სიმღერა „დამაგვიან“ და ესე იგი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ხალხის და ჩემიც, მინდა აქვე პრინციპში აღნიშნო პირდაპირ ეთერში. კარგი სიმღერა და Facebook-ზე სხვათა შორის აი არ მახსოვს ეთერს მიღმა, ეხლა ვიხსენებდი გიორგის თარო რაღაც ერთი სიმღერა, აი წაიმღერესავით, შენ მგონი ტრანსპორტში იყო ეს ყოველივე, მაგრამ ისე მომეწონა ეს სიმღერა, არ მახსოვს რა ტექსტი იყო, რა სიმღერაზე იყო საუბარი, მაგრამ ძალიან ესე იგი ჩამრჩა გულში. მე მგონი ეს სიმღერა რაც მოგიტანე. ვაიმე, მართლა? ესე იგი ამოვიჩემებდა ეგარს, რა ქვია ახალ სიმღერას? დაგელოდები. დაგელოდები, ესე იგი. დამაგვიანდას მე რა დაგელოდები? და შენ მაინც იმას ელოდები? ვისაც დააგვიანდა თუ არა? არა, არა. იცი რა, ეხა ველოდები იმას, ვინც მოვა. ვინც მოვა, კი ბატონო, ვინც მოსასვლელია მოვა თავისთავად და ვინც ასასვლელია და შემდეგ სიმღერას, რასაც მომზადებ იმას მიყვარხარ, ქვია და ალბათ მე რო ვეტყვით თამამას. ანუ შენ გჯერა რომ ესე იგი ამ სიმღერის ფონზე და ამ სიმღერის შემდეგ ის ადამიანი მოვა შენ ცხოვრებაში და შემდეგ უკვე მას უმღერებო გიყვარს. ანუ ეხლა რა ხდება შენს პირად ცხოვრებაზე, რადგან ჩამოვარდა შენს პირად ცხოვრებაში არაფერი არ ხდება, ხოლო და მხოლოდ საქმე ჯერჯერობით. ხო, მაგრამ იცი რა მიკურს, აი როცა ესეთი რაღაცა, ესეთი ღრმა ტექსტების მქონე სიმღერები ეს იყო და არა იყო რა. ხო, ალბათ ამიტომ. ანუ ეს იყო და არა იყო რა. ეს უკვე წარსულია ესე. წარსულია და ხო, იმიტომ რომ ის შეუძლებელია რაღაცას არ განიცდიდე და ისე დაწერო, ხო, ეს ტექსტი, ესე შეასრულო, ესე იმღერო, ალბათ. კონდა ეს ჩავარდნაც რა ვეღარ დავწერე. კონდა, ანუ რამდენი ხანი? კი, ალბათ 2 წელი მაგ. 2 წელი. ეს ძველი სიმღერებია. ეს ძველი სიმღერებია. თან პირაძე მე მგონი არ ქონია ჩვენს ტალღაზე, ხო, საუბარი პირად ცხოვრებას. ეს გახსნილა პირად ცხოვრებაზე გადავედით. გასაგებია, ესე იგი ეს სიმღერა ალბათ ესე იგი რომელზეც მე მქონდა საუბარი და მე აქვე როგორც ვიცი, გარდა იმისა რომ ჩვენ მოვისმენთ დღეს ახალ სიმღერას, ანუ აუდიო ვერსიას, რომელიც ჩვენს ბაზას შეემატება, შენ ასევე ლაივში გვიმღერებ ორ სიმღერას. ლაივში გიმღერებ თავს. კარგი, მოდი, აბა რიგით პირველი სიმღერა უკვე შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს და რომელი სიმღერა იქნება ეს, ვის ეძღვნება? ეს გიორგის თხოვნით, ისე დაგელოდები ფანდურზე შესრულებით, რომელიც ანუ ფაქტურად ეს სიმღერა არის, რომელსაც ჩვენ ახლა მერე დავაპრემიერებთ, ხო? არა, არა, ეს არის რომელიც უკვე დაპრემიერდა. დამაგვიანდა. აა, და იმიტომ რომ შენ თქვი ახლა დაგელოდები და იმიტომ მეც ვიფიქრე რომ რატომღაც ორჯერ უნდა მოგესმინა ერთი და იგივე სიმღერა. კარგი სიმღერა, რომელიც ესე იგი გვიყვარს, რომელიც უკვე შევიყვარეთ, რომელიც ჟღერს ჩვენს ტალღაზე, რომელსაც აი ამდენი კომპლიმენტი ვესროლე ჩვენი ტალღის მეშვეობით გადაცემის საწყისვე, მოვისმინოთ და ყველა იმ ადამიანს ვაჩუქოთ, ვისაც უკვე დააგვიანდა, ხო? გვიანდა, მაგრამ მაინც არ არის არასდროს გვიანი. ვითომ? ვითომ არა. კარგი, ვისაცა ჩქვია სიმღერა თუ დააგვიანდა, არ არის გვიანი იმ ადამიანისთვის? ხო, გვიანია. გვიანია. გარკჭერი არა. არ ვიცი. კარგი, კარგი, მოვისმინოთ, თამარა ალადაშვილი გახავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ნიჭერი გოგონა, მომღერალი, უამრავი სიმღერის ავტორი და მოვისმინოთ სიმღერა „დამაგვიანდა“. ფანდურზე. ფანდურზე. ძალიან დიდხანს გეძახდი შორიდან, შენთან ჩემი ხმა გვიან მოვიდა, დამაგვიანდა. გეფერებოდი დიდხანს შორიდან და ჩემმა გულმა სიცოცხლე მოგიწვნა, დამაგვიანდა.
ჩურჩულებს სიცოცხლეს მოგიდან ფიქრობდა ოცნებით სიზმრებში მოდიხარ ვოცნებო ცისკარს ყვავილებს მოგიდან შენ რომ გოცნიდა რამდენი ხანი ველოდი გაზაფხულს რამდენი ზაფხული სამთარს გავატანე დავაგვიანე ოცნებას წლები და სიცოცხლე შევალიე შენზე ფიქრები წყალს ვერ შევარიე დავაგვიანე ჩურჩულებს სიცოცხლეს მოგიტა ფიქრობდა ოცნებით სიზმრებში მოდიხარ ვოცნებო ცისკარს ყვავილებს მოგიტან შენ რომ გოცნიდა მინდა გიყურო და უსრულებლად და შენში სევდას ვუცვალო ადგილი სიცოცხლის სხივი ვაქციო ბგერად არ არის ადვილი ფიქრობ რა ვინატრო უფრო მარტივი ვერ გადაგეჩვიე არ მშველის მანძილი მინდა გიპოვო ამ სულის ნაწილი არ არის ადვილი გვათენდებოდა დრო არ ჩერდებოდა შენ სახეს ნაოჭად წამიაჩნდებოდა გული გადახლილი არ ნებდებოდა გვიანდე ჩურჩულებს სიცოცხლეს მოგიტა ფიქრობდა ოცნებით სიზმრებში მოდიხარ ვოცნებო სისკარს ყვავილებს მოგიტან შენ რომ გოცნიდა ფიქრით დაოცნებები ცხოვრება დაგვიანდა შენი სიყვარული სხვისთვის ახმიანდა დამაგვიანდა.